Ძირფას რადიო მსმენელებო, ეთერში გადაცემა დამზადებულია საქართველოში, დღეს 5 შაბათია, შესულ და 5 საათი და ლოგიკურად ამ გადაცემას ვიწყებთ. გახსნათ და აცხადებთ, დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი მყავს ერთი ადამიანი, მიუხედავად სხვა გასული გადაცემებისა, სადაც 5-ზე ნაკლები სტუმარი ერთდროულად არ ყოფილა, ამჯერად მხოლოდ ერთი, მაგრამ 5-ზე და მეტი სტოლფას ჩვენთვის პირადად, ნუ ჩემი აზრია, როგორც მელომანის, ეს არის ქალბატონი ნუკრი კაპანაძე, რომელიც ძალიან უყვარს საზოგადოებას და ჩვენ ძალიან გვიყვარს და ამიტომ ქალბატონი ნუკრის სიახლეები ვერ დაგვრჩებოდა ყურადღების მიღმა. შესაბამისად ის აქ არის, მოგესალმებით ნუკრი და კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ჩვენს ეთერში. მადლობთ. მიხარია. ყოველთვის დადებითი აურა შემოდის ნუკრისგან სტუდიაში. მე მიხარია, რომ დღეს ნუკრი არ მოვიდა ხელცარიელი და მონატრებული, ესე ვთქვათ, სიმღერები მოგვიტანა. დღევანდელი ჩვენი გადაცემა სწორედ ამ ალბომს დაეთმობა. ეს არის ალბომი, რომელიც სულ ახლახან დასრულდა. ნუ არც ისე დიდი ხნის წინ, ხო? ასე. ეს ზაფხულში. ზაფხულში უკვე დამთავრდა დაბეჭდვა და ეს დავიწყეთ, სადაც ივნისში დავიწყეთ ჩაწერები, ივლისის ბოლოს უკვე ნელ-ნელა ესე კონსერვატორიაში ესე წერდით. გრაფიკი ქონდა რა როგორც ხდება და ნუ მაინც ეს აუცილებლად უნდა ვთქვა რომ კულტურის სამინისტრომ არ გაგვიჯავრდნენ კაცო დაგვაფინანსა და არა ეს მართლა ბედნიერებაა რომ ისე არ ხდება არაფერი თუ რაღაც არ ფული არ დაგახარჯა ხო ვიღაცამ და ეხა ჩვენ კერძოდ ესე არ ვართ განებივრებული ვინმეს თხოვოთან მივიდეთ და კულტურის სამინისტრომ რომ ეს გააკეთა ჩვენ შევძელით მართლა ქონდა მასალა და მართლა ღირდა ამის დაფინანსება. მე ასე ფიქრობ და ფიქრობთ მეც ნინო ჩხიკვაძეც და ნინო გულიაშვილიც, რომლებმაც შევქმენით ეს დისკი. ხო, მე სათითაოდ მინდა გავიაროთ აი ქალბატონების როლი ამ დისკის ჩაწერისას. ნუკრი, მოდი თავიდან ცოტა გადავახვიოთ უკან დრო და მე ნუკრის მიმართავ არა ქალბატონებით, იმიტომ რომ მეგობრები ვართ და თან რაღაც ისეთი ახალგაზრდაა, ისეთი ლამაზია, რომ არ მინდა ქალბატონმა, ესე ვთქვათ, არ დამამძიმოს. არ დაგამძიმოს, ამიტომ ნუკრით მიმართავ. ნუკრი, აი ბოლო ალბომი, ამის წინა ალბომი, როდის ჩაგიწერია და როდის იყო, აი რომ გადავხედოთ ისტორიას. აი რამდენი ხნიანი პაუზა ქონდა ალბომიდან ალბომამდე, აი ამას ვკითხულობ. ისე ზუსტად ესე არ მახსოვს ხოლმე წლებს, ეს ვერ ვიმახსოვრებ. მოდი დაახლოებით თქვა. დაახლოებით ალბათ 1-7 წლის წინ ალბათ. კარგი დრო გასულა. კი, კარგი დრო გავიდა. რატომ რა იყო ამის მიზეზი, პაუზის მიზეზი? იცით რა, თითიდან გამოწოვილი არ უნდა იყოს დისკი, რომელსაც მუშაობ. ეს იმიტომ, რომ დისკი გქონდეს და ამიტომ რაღაც შექმნა, რაღაც არაფრიდან მოიტანო ეს ყველაფერი, სიმღერები, ხომ უნდა რაღაც 10 სიმღერა მაინც ხომ უნდა იყოს, არა? ასე არ ვფიქრობ, რომ მე ვიწვალო როგორც როგორმე, ის უნდა მომწიფდეს. ვალის მოსასტუმრებლად არა? ხო, არა. არა, ხო და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩანაწერები, ეს 10 ახალი სიმღერა, ეს არის ჩემ შემოქმედებაში ძალიან ახალი ეტაპი, ეს არის ძალკე საინტერესო, ეს რაღაც კონცეპტუალურია, ეს აქ რაღაც ერთი იცით არ არის, მე მქონდა ეს დისკი ერთი არეული ერქვა, მართლა იმიტომ დავარქვი არეული, რომ ის იგი შინაარსობ ყველაფრამდე ყველა სიმღერა განსხვავდებოდა ერთმანეთისგან, ხასიათი არისო ერთი ხაზი და აქ არის ეს და ამის მოძებნა სწორედ აი ამ კონცეფციის, რომ ეს მოაქციო ერთ ჩარჩოში, როდესაც ადამიანი ჩართავს და დაიწყებს მოსმენას და ის ერთ რაღაც სამყაროში მოხვდება, ისმის ერთ, თუმცა იმ სამყაროშიდაც რაღაცა განსხვავებები არის, რა თქმა უნდა, სულ ერთფეროვანი არ უნდა იყოს, მაგრამ მაინც ერთი დიდი სამყაროა. აი ახლა მოხდა და ვფიქრობ, რომ დაიწყო ჩემთვის ახალი, ნამდვილად ახალი. მე პირადად ძალიან მაინტერესებს, როგორ მუშაობს და ზოგადად რა სჭირდება ნუკრი კაპანაძეს იმისთვის, რომ ჩაწეროს სიმღერა. არა მარტო მე მსმენელის პოზიციიდან ვამბობ ამ შემთხვევაში. მოდი ვთქვათ, როგორც მივხვდი, წინა ალბომი და დღეს ხელთ არსებული ალბომი ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. ის იყო, ყველაფერი იყო. სხვა ნუკრი კაპანაძეა? იყო, იყო, იქ წარმოიდგინე,
ალბათ სამი დისკი მაქვს გამოცემული და ამ სამი დისკიდან შემიძლია გითხრა თითოში ხო 10 სიმღერა თუ 12 ესე შეიძლება იქიდან რაც დაამახსოვრდა სმენეს ჩვენ ხო სმენელმა უნდა დაიმახსოვროს ჩვენ სიმღერა მას უნდა შეუყვარდე იმისთვის ხდება ხო ნუ ჯერ შენთვის და მე რე იმისთვის ხო მარტო ესე არ არის მე ესე მინდა ხო მაინც პოპ მუსიკაა თუ რა ხო ალბათ 3-4 შეიძლება გესმით აი ამდენს მუშაობ და შეიძლება 3-4 ანუ ყველაზე ბევრი 5 სიმღერა დარჩეს სიმღერაზე ასე ვთქვი სიმღერა ხო ის ნუ ჩემთვის ის ნაწარმოებებია იმიტომ რომ ის ნაწარმოებს უფრო ხედავ და არა რაღაც სიმღერა რომ ის დროს გასატარებს ძალიან საინტერესოა თვითონ მე მსმენელს ვეთყვი ახლა სამწუხაროდ რადიო არ გვაძლევს იმის საშუალებას რომ ვიზუალური მხარე ვანახო ალბომი არის ძალიან საინტერესო შეფუთული მე პირველად შემხვდა ესეთი ორიგინალური გადაწყვეტა თემისა რა ერთგვარი კარიბჭეა რომელიც იღება და შეგინით ხდება ჩანს რეპეტიციის ფოტოები და ესე დავარქით რეპეტიცია რეპეტიცია აჰა ალბომსაც ესე ქვია ახო ალბომსაც ქვია რეპეტიცია იმიტომ რომ ну ალბათ ყველაფერი არის რეპეტიცია და ну მე კი გამოგაქვს მაგრამ რეპეტიცია თუ არ იქნა ვერ გამოიტანა ყველაზე მთავარია რეპეტიცია დავიწყოთ შოთა გურჯიძის ნამუშევარია ეს დიზაინი და შოთა გურჯიძე საქართველოსში გაკეთდა ხო ესე იგი დიახ შოთა ყოველთვის გამოირჩევა თავისი მაღალი პროფესიონალიზმით და ჩვენც ესე მაინც შოთას მივმართეთ და მართლა ორიგინალური გააკეთა. თავარი შიგნით რა არის ბეგი ეგ არის.